ძლიერად აგირწყა დე ძლიერად აგირწყა 10 წლის სანდრო მელია ესპანელი ვუნდერკინდის ლამინ იამალის მაისურით კოტორაატ კარის სტადიონზე ფეხბურთს ახლა დედასთან ერთად თამაშობს. მამის ნაცვლად ამ კარის დაცვა თითქმის 3 თვეა მაიკო ბეგიაშვილს უწევს. გოლ! კაი და მომიხა. თამაშს შორიდან უყურებს ნიკა მელიას მამა, რომლის შვილიც უკვე მეორე ჩასვეს ციხეში და თან აბსურდული მიზეზით წულუკიანის კომისიაზე გამოუცხადებლობის გამო. ნიკას დაჭერის მიზეზს როგორც ირკვევა, სანდროსაც ხშირად ეკითხებიან თანატოლები. იმიტომ რომ თავისუფლება უნდა და მაგიტომ ბიზნესა ჩასვა. პოლიტიკა გიგია? არა, პოლიტიკა არ ვიცი. იაპ ვინიცი პოლიტიკოსებიდან შენ? ნიკა გვარავია, ზურა, სოფო ჯაფარიძეშვილია, ჩემი კლასელი, ჩემი საუკეთესო მეგობარი არის. სანამ მამა ციხეშია, სანდროს ბევრი საქმე აქვს. აი იქედან გვირეკავს და გვიგეგმავს სანდროს გიტარის მასწავლებელს. მოუსვენარი ადამიანია. ონლაინი არა გიტარაზე. და გიტარაზე როგორ უნდა იარო? რა ვიოდო მასწავლებელმა და რეკოს და რაღაცები. და მამაშას რომელი სიმღერა უყვარს ყველაზე ძალიან თუ იცი? არ ვიცი სახელი, ილია თოფურია გამოდის ხუბებზე მაგ სიმღერით არ ჯერ ახლა დავიწყე და აკორდების სწავლა და ახლა თვალაცის მეგონი ესე იყო ისე იგი მამას უყვარს ესპანური სიმღერები? ნავი მე მგონი ხო ალბათ უყვარს. ფეხბურთელებიც ფეხბურთელებიც ესპანელები უყვარს. ქართველებს ძალიან არა. ნიკა მკაცრი მამა? არა. დედა უფრო მკაცრია თუ მამა? დედა. იმ დღეს გავაბრაზე და აუ წადიო რა შენ ჩაჯექი და ნიკა გავაშია. ვერ ვავსებთ ამ სისარიელეს და ვეძებთ რაღაცა სხვადასხვა გზებს. ანუ მამა ეხანა ხავს ამ ძაღლს ხო პირველად? ანუ ნიკას გარეშე არიძინებს ფაქტიურად ხო ფიზიკურად თუ არა ესე რა. ეს რიტუალი ახლა რამ ჩაანაცვლა? ეხა რიტუალი ჩაანაცვლა წუწუდმა რომ მოენატრა მამა ყველა ძილის წინ გამორიცხულია ერთი ღამეც რო ისე დაიძინოს რომ ნიკა მომენატრას იძახის და მე ვეუბნები რა ხო მეც მაგრამ არა უშავს სამაგიეროდ რაღაცა მაგარი მამა ყავს მაგრამ თავისთან უნდა ეს მაგარი მამაც ნიკას მეორე დაჭერის ამბავი ოჯახ სანდრომ შეატყობინა. ბავშვმა ტევე პირველი ეთერით შემთხვევით გაიგო რომ ლისის გზაზე მამას დახვდნენ და სასამართლომდე რამდენიმე საათით ადრე გაიტაცეს. მაიკო გვეუბნება რომ სანდრო უკვე იმ ასაკშია როცა ვეღარაფერს უმალავენ. განსხვავებით პირველი პატიმრობისგან. მაშინ ნიკა მელიას შვილმა იცოდა რომ მამა მივლინებაში იყო. საჩუქრებს უგზავნიდა იქედან და რაღაცნაირად გავაპარეთ მაშინ. თუმცა ეხა ცოტა ხნის წინ მითხრა რომ მე მაშინაც ვიცოდიო. ოღონ არ იძახდა ხო ეგეთი ტიპია. ეხა უკვე დიდია. ჩემზე ადრე იგებს ამ ყველაფერს და ნუ ეხა მამა გაიტაცეს. არც დაიჭირეს, სტანდარტულად არც ერთხელ არ დაუჭერია. სულ რაღაცა სპეცოპერაციები. ხო, აბა შემოვარდა, მამა გაიტაცეს, ვინ იყო? მიშველაძე აცხადებს, რომ ელია გაიტაცეს და გამოვარდა ბავშვი ნიკა გაიტაცეს, როგორია. ნიკა მელია მესამე თვეა რუსთავის ციხეშია. ექიმი ანზორ მელია ახლა ყველაზე მეტად შვილის ჯანმრთელობაზე ნერვიულობს. ნიკა საკანი არის განთავსებული მესამე სართულზე თუ მეოთხეზე, არ მესამეზე. ანუ სახურავთან ახლოს. სახურავდა. იმ სიცხე ჩამოდის და მამაო აუტანელიაო და ფაქტიურად ჟანგბადი არ აქვს. ტყვეობაში მყოფი პოლიტიკოსი მისთვის გამოყოფილ სასაუბრო დროს მთლიანად შვილთან ლაპარაკში ატარებს. სანდრო ახლა მამის ახალი ამბების წყაროა. რო გირეკავს რაზე გელაპარაკება? ფეხბურთს თამაშობს. ეს უთხარი რომ შენ ფეხბურთის სოფლი ამბებს რომ უყვები. ნიკა რომ ირეკავს, სულ მეუბნება მაგის საყურელ გუნდში ვინ გადავიდა, ვინ გაყიდეს, თამაში მოიგეს წააგესავ. და კაი ფეხბურთელები გადავიდნენ და ნიკას საყურელ გუნდში და იმედია შემდეგ წელს მოიგებენ ამას.
თასი არ მოუგიათ 20 წელი. თუ რაღაც. ანუ სპორტულ ახალ ამბებს შენგან იგებს მამა, ხო? ხო. და შენ სათკითხულობ ამ ყველაფერს. აპლიკაცია მაქვს ფეხბურთის. ვის ეთამაშები? Arsenal's. Zura შერჩი არსენალი? Zura საყვარელისა. გუნდი. 8 წლის კოსტა ასეთ ცდილობს. კავშირი შეინარჩუნოს მამასთან, რომელიც ახლა მის გვერდით არ არის. აუ, მეორე შემიძლია. 2-0 ვაგებჯე. მამი გიგებს? ეხა ზურას გონი დააუწყრა ფეხბურთი. ზურამ რო ეს რო ჩამოიტანა მე არ ვიყავი დიდად ბედნიერი, მაგრამ ნუ თვითონ და კოსტა ძალიან კმაყოფილები იყვნენ და მას მერე რაღაცნაირად უყვართა ესე რაღაც მატჩების ჩატარება ერთად. მისი საყვარელი ადგილი სახლში რომელია? კი, აქ ხო, ნუ ეს წერილი არის, რომელიც გამომიგზავნა, ცოტა ამატირა, რომ წავიკითხე. იმიტომ რომ კარგად წერს ზოგადად. დამოუკიდებელი, ძლიერი და წარსულში სახელმწიფო სამსახურში ნამუშევარი ქალისთვის ახლა ყველაზე მძიმე პერიოდია. დღე იწყება და მთავრდება სამ შვილზე ზრუნვით და ზურაზე ფიქრით. ზურას ძალიან დიდი სურვილი იყო, რომ ბავშვები მომეყვანა, ანუ მიდიოდი, არ ვიყავი დარწმუნებული, რომ კარგი აზრი იყო, იმიტომ რომ მეშინოდა, რომ ძალიან მძიმე იქნებოდა მათთვის მამის დანახვა, ესე რაღაცა შუშის იქით და ტელეფონით. მაგრამ შემომითვალა რამდენიმეჯერ და ერთად მივედით და სწორი გადაწყვეტილება იყო ნამდვილად. ძირითადად ბავშვები უყვებოდნენ რაღაცებს, კატო არის ცოტა უზურპატორი დროის მხრივ და როცა ელაპარაკება ის იბუტება ხოლმე კოსტა და ამ ჯერზე ცოტა გაიბუტა და უარს ამბობდა მე ცოტა ხადი საუბარზე დრო შენ წაიღე ხო? კატოს უყარს ლაპარაკი ძალიან. კატო აი რა მოუყევი მამას? ყვები ხოლმე მე და კოსტა რას ვაკეთებთ ხოლმე და ჩხუბობთ ხოლმე თქვენ ორი? კი, მაგრამ ადრე ბევრად ხშირად ჩხუბობდით, ეხლა ნაკლებად. და მამას ეგ აინტერესებს ჩხუბობთ თუ არა თქვენ ერთმანეთში? კი, იცინი. ყველაფერი აინტერესებს. მე მგონია მოვა და ჩამატო შემდეგ გაიქცევა. ანუ მაგიტომ აბრაზე მე არ ვაკეთებ, მაგრამ შენ აკეთებ, ჩამატყავ. ეს ჩამარდა. პანდორას ბოქსი გავხსენეთ. კოსტა, კატო და ნატა ზურა ჯაფარიძეს რუსთავის ციხეში აგვისტოს თვეში უკვე მეხუთედ მოინახულებენ. ვიდრე საპატიმროში შევლენ მამას, ახლა აჩვენებენ, რა საჩუქრები მიიღო ოჯახის ყველაზე უმცროსმა წევრმა დაბადების დღესზე. მომე, პირველად არ ხსნე ესეთ რაღაც. დაბადების დღის ტორტი კოსტამ წელს პირველად ჩააქრო მამის გარეშე. 14 ივლის ნატაც მინიმალური დროით იყო ბავშვებთან, რადგან სწორედ ამ დღეს დაემთხვა ზურას ციხიდან გამოყვანა და დედის პანეშვიძე მიყვანა. ბავშვები ერთად ორივე დავტოვე და გამოვიქეცი და ძალიან მეშინოდა რა ვერ მოვასწრებდი ნახვას, იმიტომ რომ არ ვიცოდი ზუსტად რამდენი დრო ჰქონდა. და ნუ მიუსწარი კი 1-5-6 წუთი ალბათ რა დაახლოებით ესე მიუსწარი. და მაგიტო იყავი როცა ხვედი ხო? ხო, დედიკო მაგიტო დაგტოვეთ. ძალიან ცოტა რამ იმაზე მძიმე ვიდრე უდანაშაულო ადამიანი ციხეში ზოგადად. და ესეთი რაღაცა როცა ხდება ქვეყანაში, მით უმეტეს ასეთი მასშტაბით, როგორც ახლა ჩვენთან არის, ეს უმძიმეს რაღაცაზე მიუთითებს. და სამწუხაროდ ძალიან ცუდ ვექტორზეც და არც ერთი ადამიანი ამ შემთხვევაში არ არის დაცული. როცა ქვეყანაში კანონები არაფერს ნიშნავს და ადამიანები უსამართლოდ ისჯებიან, ბავშვებს მხოლოდ ოცნებები რჩებათ. ასეა კოსტაც, ჰარი პოტერის ჯადოსნური ჯოხით ხელში და თამაშით ამბობს სათქმელს. რა სიზემდი ამ ჯადოსნური ჯოხით? ზურას გამოვიყენი ციხედან. ზურა ჯაფარიძე იმ პერიოდზე სალაპარაკო დაიბარა წულუკიანმა კომისიაზე, როდესაც არც პარტიის წევრი ყოფილა და არც სახელმწიფო თანამდებობა ეკავა. ქართულმა ოცნებამ მას პრაქტიკულად იმ პროცესებზე პასუხისმგებლობა დააკისრა, რომელშიც ფორმალურადაც კი არ მიუღია მონაწილეობა. ახლა ნატას ვეკითხებით, როგორ უმკლავდება მისი მეუღლე პატიმრობის დღეებს. მეგრულს ადრეც სწავლობდა. და რატომ, იცით რა არის
არ ვიცი, ზოგადად არის ძალიან ისეთი ცნობის მოყვარე და უყვარს ახალი რაღაცების სწავლა. ვიდრე ზურა ჯაფარიძე, ციხეში მეგრულ სწავლობს, დღეებს ითვლიან მისი შვილები და მეუღლე. ის რაც ახლა ყველაზე ძალიან სჭირდებათ, ერთ სიტყვაში ეტევა, ჩახუტება. ერთი სული გვაქვს, როდის ვნახავთ ჯერ მოკლე პაემანზე, მერე გრძელ პაემანზე და მერე როდის ჩავეხუტებთ უკვე სახლში. ძალიან გვიყვარს. ხანგრძლივ პაემანს ჯერ არ იყენებთ, ხო? არა, ხანგრძლივი გადავწყვიტეთ, რომ აი შუა პერიოდში ავიღებთ და სექტემბერში სავარაუდოდ ვნახავთ. მე დაანკაკავა. ლოდინს ვერ გაუძლო გიორგი ბაშაძემ და უკვე გამოიყენა გრძელვადიანი პაემის უფლება. ვიყავით მამასთან შესული გრძელვადიან პაემანზე, რა თქმა უნდა ძალიან გაუხარდათ, მაგრამ ძალიან სენტიმენტალური იყო განშორება. ადვილი არ არის, საერთოდ ადვილი არ არის ციხესთან ახლოს მისვლაც კი. იქიდან გამოვედით ჩამოშლილები და განადგურებულები, ნამდვილად დრო მჭირდება ხოლმე, რომ საპატიმროდან გამოსულს რაღაც ფეხზე დავდგე ადამიანურად. მაგრამ ხვდები, რომ სხვა გზაც არ არის. მენატრება ჩემი ქმარი და ბავშვებსაც ენატრება და მასაც ძალიან ვენატრებით და ეს ერთადერთი გზა არის, რომ რაღაცნაირი კომუნიკაცია გქონდეს. მე ჯერ არ ვიცოდი, რომ დიდ ხნიანზე შევდიოდით. და ეგრე ძალიან არ გამიხარდა, მაგრამ მე რო შევედით და რომ მითხრეს, მე უფრო გამიხარდა და ეგრე ვიყავი რა. ცოტა გეგონება მოსწყინდა იქ ყოფნა, მაგრამ რა ვიცი, ცოტა ხასიათი არ ქონა ძალიან კარგად. ალბათ მარტო რო არის სულ და რაღაცა. ანუ თან ბევრი აქტივობაც არ აქვს ეხლა რომ რამე გააკეთოს. მე დაიწყო ლაპარაკი ჩემ ცეკვაზე, როგორ მიდის საქმეები, რადგან ტკიოდა ნეკნი და რა ქვია, მამა მითხრა როგორ არის შენ ხორქ ტკივა ნეკნი და რაღაც ეგეთები. ჯერ გამიხარდა რომ შევიდე, ჩავეხუდე და მე ველაპარაკეთ, მე ვიყავი წასულ ფეხბურთ ჩემპიონატზე და რომ მივდიოდი ზუსტად მაგ დღეს მოხდა, გზაში ვიყავი. და დამირეკა მამა გზაში რომ ვიყავი და მითხრა რომ აი ესე უკვე ჯდებიო და რაღაცა და ცით არ ვსდი ისე რომ რაღაცნაირად ყველაფრისგან იზოლირებულად არ ვსდი. მინდა რომ ის სირთულეები, რასაც სხვა შვილებიც ხო გადიან, არა, რამდენი პატიმარი ყავს დღეს და თუნდაც ისინი ვინც შეიძლება იმსახურებდეს, ხო იმათაც ხო ყავს შვილები და მინდა რომ ამათაც იცოდნენ რა სან გვაქვს აქ და რა ფას ვიხდით ჩვენ. და მინდა რომ თვალი გაუსწორონ ამ უსამართლობას თვითონაც და მიხვდნენ რომ თვითონაც რაღაცა უნდა გააკეთონ ალბათ მომავალში რომ ეს ყველაფერი აღარ განმეორდეს არასოდეს არავის შვილისთვის. რთულია სიტყვებით ახსნა. რა გრძნობა, როცა აბსურდული ბრალდებით დაჭერილ ოჯახის წევრს ციხეში ნახულობ, მაგრამ ის რაც იმ შეხვედრიდან დარჩა, ყველაზე უკეთ დავითის დაწერილ წერილში ჩანს, რომელსაც გიორგი ვაშაძე რამდენიმე საათში მიიღებს. მე როგორც გავიგე, სადღაც რო არ მივიდა, მაგის გამო დაიჭირეს. ზუსტად ანუ ვეღარ ხვდები, მე ჩემი საერთოდ ძალიან უწესოდ დაიჭირეს რა. გიორგი ვაშაძე, ნიკა მელიას მსგავსად, რუსთავის ციხის ბოლო სართულზე იხდის სასჯელს, სადაც მაღალი ტემპერატურის გამო რთულია გაჩერება. დრო წიგნების კითხვაში გაყავს. წიგნების შერჩევის პროცესი ახლა მთლიანად ქეთიმ გადაიბარა. წიგნებს თავიდან თვითონ თხოვდა და მე გადავწყვიტე რომ ის გამეგზავნა რაც მე მიყვარს და მე მიყვარს მხატვრული ლიტერატურა და ვაგროვებ ხოლმე ძალიან ჩემთვის საყვარელ წიგნებს ვაგროვებ და ვუგზავნი ლანა ხოხობერიძეს რაც მაგონდება და როგორც მაგონდება და ამ წიგნში ქალბატონ ლანას აქვს აღწერილი ის ტკივილი რასაც ნიშნავს მშობელთან აი ესეთი უსამართლო განშორება. ადამიანებს გონიათ რომ მხოლოდ ის ადამიანი ისჯება როდესაც ციხეში აგზავნიან. სინამდვილეში ჩვენც ძალიან დავისაჯეთ. ამხელა ტკივილი არ განმიცდია ცხოვრებაში არასოდეს და მე თუ ვერ გადავლახე და მე თუ მიჭირს საკუთარი ემოციების კონტროლი, ცხადია რომ ბავშვებს ვისთვისაც ადვილი არ არის. ახალი პოლიტპატიმრებისთვის ციხეში ახალი წესები მოქმედებს. საპატიმროში თვეში მხოლოდ 2 ამანათის შეგზავნა შეიძლება. თითო ჯერზე 3 წიგნი. ამის გამო სოფოლი ლუაშვილმა წიგნების გრძელი სია გააკეთა და ნიკა გვარამიას 212 საგანში შეუგზავნა. ეხლა მთხოვა more than a shirt ესეთი წიგნია, მე არც ვიცოდი ამ წიგნის არსებობის შესახებ, თვითონ საკანში საიდან გაიგო არ ვიცი, მაგრამ მთხოვა რომ რამოდენიმე შევიძინო და თავის თანაგუნდელებს
შემოგზავნო. ესე ვთქვათ, ჯერ ვიცი რომ ნიკას და ზურას უნდა გაუგზავნო. სოფო ლილუაშვილს ქართული ოცნების რეჟიმმა უკვე მეოთხედ საერთვა მეუღლე. გვეუბნება, რომ განსაცდელებმა უფრო მებრძოლ და შეუპოვარ ადამიანად აქცია, რომელსაც კარგად ესმის რა გზას გადის მისი შვილების მამა ყველა ჯერზე. სოფომაც და ბავშვებმაც დიდი ხანია იციან, რომ პოლიტიკურ ბრძოლაში არიან და რუსულ ხელისუფლებას ებრძვიან. წერილებს რომ წერ დღიურებივით უკეთებ. აი ამასაც მოუყვები, რომ დღეს ჩაწერაზე იყავით ყოველდღე წერ პატარა დღიურებს, ვინ ნახე, რა მოხდა, ვინ რა ილაპარაკა, რომ არ მოვწყვიტო აქაურ რეალობას. ნიკას ცხოვრება, ესე ვთქვათ, არ არის მარტივი, ხო? ძალიან ბევრი წელია და მისი საუკეთესო წლებია ამ ბრძოლაშია. ანუ ხშირად მეკითხებიან, რომ აი როგორ უძლებ ამას, ანუ როდესაც გააზრებული გაქვს და როდესაც იცი რომ ეს არის უმნიშვნელოვანესი დიდი ბრძოლის ნაწილი, ამას აღარ უყურებ ისე როგორც პატიმრობას. პოლიტიკაში რომ მოვიდა მე და მით უმეტეს 2012 წლის შემდეგ, როდესაც ისევ რუსეთი მოვიდა საქართველოს ხელისუფლებაში, ანუ მას გააზრებული ჰქონდა რომ ის შეიძლება პატიმრობაშიც ყოფილიყო. ჯარისკაცად გადავიქეცით. მთელი ეს წლები თითქოს წვრთნა იყო რაღაცნაირი. მიუხედავად იმისა, რომ ცხოვრების სირთულეებმა ორივეს სიმტკიცეც და ბრძოლის უნარებიც ასწავლა, შვილებთან ურთიერთობაში განსაკუთრებულ სიფრთხილეს იჩენენ. არც ერთი პატიმრობის დროს ნიკა გვარამიას არასრულწლოვანი შვილებისთვის ციხეში მისვლა არ უთხოვია. ბოლოს ვიყავი ჩვენ შვილთან გიკოსთან ერთად, რომელიც 10 წლიანი ემიგრაციის მერე დაბრუნდა საქართველოში, ესეთი გადაწყვეტილება მიიღო და პირველი სიტყვები რაც უთხრა რომ შევიდა ნიკას იყო რომ American dream is over. ანუ თქვენთან მინდაო და მით უმეტეს ამ პირობებში, მით უმეტეს იმ ვითარებაში, როდესაც ესეც არასამართლიან გარემოში უწევს ჩემს ოჯახს ცხოვრება, მე მინდა რომ თქვენთან ერთად ვიყო და სხვათა შორის პირველად შევედი შვილთან ერთად პაემანზე, აქამდე უმარტო დავდიოდი. იმიტომ რომ ხშირად რომ მივდივარ ამ პაემანის ოთახში, ძალიან ემოციურია. შუშაზე ნათითურებს ხედავ ხოლმე, აი მაგალითად პატარა ბავშვების, იქედან მშობლის. სოფო პაემნიდან პაემნის მოლოდინით ცხოვრობს. მთელი კვირა ელოდება შაბათსაც. ეს ის დღეა, როცა პოლიტპატიმარი ნიკა გვარამია რუსთავის ციხიდან რეკავს. ძალიან ველოდები ხოლმე შაბათებს. თუმცა რომ რეკავს, იმდენი რამის თქმა მინდა ხოლმე ვიბნევი და ერთი საკითხიდან მეორეზე გადავდივარ, ქექედან სანდროზე, სანდროდან გიკოზე, გიკოდან, რა ვიცი, ამერიკაზე, ამერიკიდან ქალაქზე. გიმზოფრო პროსტები. არა, ეს უკვე თარგამაძეების ოჯახია. ეს მათი პირველი ერთობლივი ინტერვიუა. კატო გივი თარგამაძის უფროსი შვილია. ის იტალიაში სწავლობს. მილანიდან ჩამოფრინდა თუ არა მეორე დღესვე. რუსთავის ციხეში წავიდა და წულუკიანის რეპრესიების მსხვერპლი მამა მოინახულა. შვიდი თუ არ მყავდა ნანახი. ვიცოდი სადაც მივდიოდი, როგორც უნდა შევსულიყავი. არ მინდა რომ კიდე აქეთ დამენახებინა რომ რაღაცა შეიძლება აქეთ ნერვიულობთ უფრო, თვითონაც ის ანერვიულო აქ. მაგრამ თვითონაც ძალიან ხრედ დავხდა, ვარჯიში დაიწყო. კი, ძალიან. ანუ სულ მთელი ცხოვრება მქონდა არეული გრაფიკი, ღამე ღვიძა, დილით ეძინა და ეხლა საერთოდ პირიქით არის. დილის 7-დან ძირავს ვარჯიშობ, სწორკვევაზე გადავიდა. ანუ ძირითადად ციხეში რო არიან იყლებენ ხოლმე და ამან მოიმატა პირიქით. ციხეში შეუსრულდა 57. ივანიშვილის რუსული მთავრობის დაუძინებელ კრიტიკოსს ციხეში შეუსრულდა 57 წელი. მიუხედავად იმისა, რომ გივი თარგამაძის პატიმრობა ამ ოჯახისთვისაც მძიმეა, ეუხერხულებათ ლაპარაკი პირად პრობლემებზე. მით უმეტეს იმ ფონზე, რომ ქვეყანას 60-ზე მეტი სინდისის პატიმარი ყავს. მითხრა ეგეთი რაღაცა, რომ აი ნუ მე რა წავიდე ძალიან პატარა ბავშვები, ასაკოვნებიც არიან ხო? ყველა ციხეში ზის არაფრის გამო. უთხარი რომ შენ გადაწყვეტილებას მე პატივს ვცემ და ზუსტად ვიცი რაც უნდა მითხრათ, რომ შენ ციხეში მიდიხარო და ხო. გივი თარგამაძეს ბევრჯერ შეეძლო საქართველოდან წასულიყო და ევროპის რომელიმე ქვეყანაში ემუშავა, მაგრამ ჰააგის სასამართლოში მოწმედ გამოძახებულმა კაცმა ჩათვალა, რომ რუსულ რეჟიმს ეს კომფორტი არ უნდა შეუქმნას. ესე გამოდის, რომ ჩვენთვის არაფერი არ შეცვლილა. იგივე წრეზე მივდივართ.
პირველად ირაკლი დააპატიმრეს 2007 წელს, მაშინ, როდესაც დაუპირისპირდა ნაციონალური მოძრაობის რეჟიმს. ირინა გვიყვება, რომ 5-6 წელიწადში ერთხელ უწევთ იმის მტკიცება, რომ ირაკლი დამნაშავე არ არის. რეპრესიები მათი ოჯახისთვის 2007 წელს დაიწყო. მაშინ ნიაც და ანდრიაც არასრულწლოვნები იყვნენ. ახლა 2025 წელს კი 12 წლის გოგონები უყურებენ რეჟიმის რეპრესიებს. თავდაცვის ექს-მინისტრი პირველი იყო, ვინც თეატ ლუკიანმა დაუმორჩილებლობის გამო დასაჯა და ციხეში გაუშვა. 40 დღე ამ ფიქრში ვიყავით და ვემზადებოდით მორალურად, მარტო მორალურად კი არა, რაღაცნაირად ვემშვიდობებოდით ერთმანეთს. ირაკლიმ ყველაფერი გააკეთა ამ პერიოდში, რომ შემდეგ გამიმარტივოს მარტოობა, რაღაც დაუშვათ მინდობილობები გააკეთა ბავშვებზე, ყოველი შემთხვევისთვის თუ მომიწევდა ქვეყნიდან გაყვანა და რაღაც ერთგვარი პატარა შპარგალკასავით გამიკეთა, რა უნდა ვაკეთო, იმიტომ რომ ირაკლი ძალიან აქტიური მამა არის და ძალიან ბევრი საკითხი მას ებარა, რომელიც მე გადმომებარა და ყველაფერი ძალიან დეტალურად დამიწერა ამ პერიოდში. გოგოებმა რო გაიგეს, ხო, პატარებმა, როგორ აბა მე ვინ წამიყვანს ამა და ამ დღეს აქ, როგორ მამა არ მოვა ამ დღეს, მაშინ ვინ წამიყვანს? მას ვინ გამიშრობს? აი ელემენტარული რაც იყო მამის ფუნქცია. უცბად ხო ძალიან დიდი დანაკლისი ვიგრძენეთ ყველამ. ომიდან ყვავილებს გიგზავნით და ციხიდანაც გიგზავნით ყვავილებს? კი, ჩვენი ქორწინების დღე დაემთხვა მისი დაპატიმრებიდან ძალიან მალე და ისევე როგორც ომიდან გამომიგზავნა ყვავილები, ახლაც კი გამომიგზავნა ულამაზესი წითელი ვარდები. უდანაშაულო მამა რუსთავის ციხეში უკვე მოინახულეს მიამ და ანდრიამ. როგორც ირკვევა, სამთვიანმა პატიმრობამ ირაკლი ოქროეშულზე თავისი კვალი უკვე დატოვა. შევატყირო, ეგრე კარგად აღარ გამოიყურებოდა, ცოტა დაკლებული აქ 6 კილო გითხრა და თმაც გაუჭერავდა კი. დაუსრულებელი რეპრესიების მსხვერპლებს არ უჭირთ ყველაფერს თავისი სახელით დაარქვენ. მე მგონია, რომ ამ რეჟიმს ეშინია კეთილსინდისიერი და განათლებული ხალხის, რომელსაც უნდა ამ ქვეყნისთვის კარგი. თუნდაც ეს ჩანს სინდისის პატიმრების ყველა ნალაპარაკიდან, რომ აირჩიეს მართლა ყველაზე კეთილშობილი და ყველაზე კარგი ხალხი. ხოცობა ჩემი აზრით არა მარტო პოლიტიკური აზრი არის, უფრო პიროვნულიც, იმიტომ რომ ჩემი აზრით კარგი ადამიანი, რომელიც ნამდვილად ზრუნავს თავის ქვეყანაზე, თავის ახლობლებზე, კოცი ვერ იქნება.